საქართველოს ნაკრები იბრძვის, რათა გავიდეს ევროპის ჩემპიონატზე. ხო, ევროპის ჩემპიონატზე. ამისათვის უნდა დაამარცხოს რუმინეთის ნაკრები და შემდეგ ფინალში გავიდეს და იქ დაამარცხოს მოგებული. ვიბრძვით ევროპის ჩემპიონატის საგზურისთვის და აქ საშინელი სტარტი გვაქვს, იმიტომ რომ კონტრშეტევაზე მოდიან 1-1-ზე და აქ კარგი იყო ბერუაშვილი და მოარტყამს ახლა ბერუაშვილი თვითონ კვარაცხელია, კარგია ხვიჩა, მაგრამ შეცდომა დაუშვა და მიქა უტაძე მისდევს ფეხ, მიდი მიქა შეაჩერე, კინაცვალე, კარგია. გაუკეთა პასი ქაგნიძეს, კვარაცხელია, კიტეიშვილი და აქ თამაშგარე მდგომარეობამ გვიხსნა. ქაგნისა ტაბიძე, ქოჩორაშვილი, აზაროვი, კვარაცხელია, კარგია, მიქა უტაძე დარტყმა და არაზუსტი იყო ეს დარტყმა. და გაათამაშებენ რუმინელები და მე მაქვს ერთი ესეთი ვიდეოს იდეა, თუ გინდათ დამისვით კითხვები და მე ვიდეოში გიპასუხებთ. კარგია ხვიჩა, დარტყმა და გოლ. საქართველოს ნაკრები დაწინაურდა და გაიმახლა შანსი, რომ ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის ფინალში გავიდეს. რა ჩაუთავა ბიჭოს. კარგი აწყობილი კომბინაცია და ბოლოს უმაგრესი დაბოლოება. და კიტეიშვილი წართვა, კარგია, აზაროვი მოასწრო გამოსვლა. გაათამაშა კვარაცხელია, მიქა უტაძე, ქოჩორაშვილი, დარტყმა და რა დარტყმა, რა შესრულება, რა გოლი, რა შედევრი და გიორგი ქოჩორაშვილი ამ ყველაფრის დამაარსებელი და ამ ყველაფრის თავი და თავი. რა გასროლა უბრალოდ შეხედეთ. აქედან უფრო მაგრა გამოჩნდება. კვარაცხელია, ოდიშარია, კარგია, კიტეიშვილი, მიქა უტაძე, დარტყმა და 3-0. ეს რა მატჩს ვატარებთ, ღმერთო ჩემო. რა მაგარი გოლები და რა მაგარი განადგურება რუმინეთის და რაც მთავარია, ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპია. პლეი-ოფი, კი არა, პლეი-ინის ნახევარფინალი. და ხარებაშვილი გაეკიდა, მაგრამ ვერ გამოიღო შედეგი. ამან მიქა უტაძე ვერა იყო ბურთი, მაგრამ ბურთს ბერუაშვილი დაეუფლება. და ბერუაშვილი რას აკეთებს? და საბოლოოდ გოლი მაიცარგასულა. ბერუაშვილი ერთ-ერთი ახალგაზრდა კარგი გამოცდილი მეკარეა. თქვენ იცით, რომ საქართველოს ნაკრების მეკარე იყო ხოლმე გიორგი მამარდაშვილი, მაგრამ მოვიდა ბერუაშვილი და გამოუცადა 1-2 თამაში და კონკურენციით, ახალგაზრდობით, სწრაფით, სეივებით და ასე შემდეგ ბერუაშვილს აჯობა. და ბერუაშვილმა აჯობა უბრალოდ და ანუ ეს კონკურენცია ბერუაშვილმა მოუგო და ძირითადი მეკარე გახდა ბერუაშვილი. და კარგია, ლომინაძე გააკეთა პასი, დავითაშვილი ჩააწოდა, კვარა დარტყმა და ამან შედეგი არ გამოიღოს ჯერჯერობით. არაუშავს, რაც მთავარია 3-0-ს ვიგებთ. ლომინაძე ჩაწოდე,
დარტყმა აღარ გამოვიდა და პირველი ტაიმიც მოთავდა ასე და მეორე ტაიმით დაიწყება. იწყება მეორე ტაიმით, სადაც ჩაკვეტაძე შეეცვალა ირაკლი აზაროვს. კაია კოჩორაშვილი, ლომინაძე რა გაყოლება და ოდნავ ძლიერი იყო თუ არა ხვიჩა ეწეოდა ამას. და აქ პრესინგს ვცდილობთ, კარგია მაღალი პრესინგი, მაგრამ აქ სახიფათოა ეს. ლომინაძე მისდევს და რა ქნა ლომინაძემეს და წითელი ბარათი მიიღო სამწუხაროდ. ლომინაძემ, რომელიც საქართველოს ნაკრებისთვის უდიდესი ძალაა. და ეს არ უნდა გაეკეთებინა. დარტყმა და ბეროაშვილი ხსნის ამბურთს. დარტყმა ბეროაშვილმა. მიქაუტაძე, კარგია მიქაუტაძე, დარტყმა და გოლ 4-0. დუბლი მიქაუტაძეს და საქართველოს ნაკრები ანადგურებს რუმინეთის ნაკრებს. გუშინ მართლაც იყო საქართველოს რუმინეთი, სადაც ფრემურჩა 1-1 და ცოტა დაეთყო ნაკრებს გაძლიერება. ახალი ფეხბურთელი იყო და ნიქოიანი დებიუტანტი. და აქ რა ხდება, რუმინელები მოდიან შეტევას და ეს უკვე სახიფათოა, მაგრამ მიქაუტაძე კარგად დაუდგა, გაუყოლა. კარგია, გაყოლა ჩაკვეტაძე. ჩაწოდა კვარა, დარტყმა მოხსნა დამატებაზე. მაგრამ კარგად დაიცვეს თავი აქ რუმინელებმა. და ეხლა თვით რუმინელები მოდიან შეტევაზე და არ უნდა გავატანინოთ და რა ხდება აქ? ტაბიძე მიიღო წითელი ბარათი და ის ხდება. ეს არ გვაწყობდა ტაბიძეს წითელი ბარათი. მაგრამ შემდეგ შეხვედრას გამოტოვებს ჯიმი ტაბიძე, რომელიც ისეთი კარგი მცველია, ვფიქრობ, ერთ გოლს იმსახურებს სულ მცირე. ბეროაშვილი ასეთი შეცდომა მეორე დაუშვა, თუ ეპატიება დარტყმა და ბეროაშვილმა შეცდომა გამოასწორა. ბეროაშვილი რას აკეთებს? ცარიელია, კარი არ დაარტყან, არ ჩააწოდებინოთ თუ არა რა ხდება აქ? და კარგია მოსტყორცნა და პოტიშარია პრესინგებს, კარგია კოჩორაშვილი. კვარაცხელია. კიდე ერთი შეტევაზე მოდიან. კარგია კოჩორაშვილი და პრესინგო, მაგრამ ვერ გამოიღო ამ პრესინგმა შედეგი. და აქ წითელი ბარათი მიიღო ქოჩორამ და რუმინელების სტანდარტი დარტყმა ურა მოგერიება. ბეროაშვილი კარგი იყო აქ, უკარგი სიკარგზე, კარგი და საოცარი. და რუმინელების შეცვლა მიმდინარეობს. რუმინელები ჩააწოდეს და ბეროაშვილის მოგერიება და ბეროაშვილი ისევ იგივეს აკეთებს, მაგრამ აქ თამაშგარე მდგომარეობა გადაგვარჩინა და კიდევ შეცვლები ბეროაშვილი კარგია და ბეროაშვილს დააბრუნებს. ბეროაშვილი რას შვება, კარიდან გავდის, ალბათ იფიქრა მაინც მოგებული გვაქვს ეს თამაში და ერთი გოლი მეც მინდაო და თუ მოახერხებს ერთი გოლის გატანას, ძალიან მაგარი იქნება. ბეროაშვილის, ანუ მეკარის გოლი.
ბერუაშვილი შემოტრიალდა, კარგია. ცხარიელია კარი და 4-1 გახდება აქ ანგარიში. ხო, ვერ მიუსწრებთ და აქ 4-1 ხდება ანგარიში სამწუხაროდ, მაგრამ თავარია მოვიგეთ და ესაა თავარი. და საქართველოს ნაკრებმა შანსები გაინახდა ევროპის ჩემპიონატზე გასვლის. და შეცვლები აქ ის რუმინელების კვარაცხელია და დამთავრდა თამაში საქართველოს ნაკრები ფინალში გავიდა და იქ ხორვატიის ნაკრებს დაუპირისპირდება, სადაც გავარკვევთ რომელი გავახოროთ